ევრორეკომენდაციებზე მომუშავე ჯგუფის მორიგი შეხვედრა დღეს გაიმართება. ერთადერთი ოპოზიციური პარტია, რომელიც პროცესს კვლავ ბოიკოტს უცხადებს, ლელოა. დღეს სამუშაო ჯგუფი რიგით მესამე შეხვედრას გამართავს ოპოზიციამ და მმართველმა გუნდმა სასამართლო რეფორმაზე. უნდა იმსჯელონ. თათია მაყაშვილი გვერდდება ახლა ღია ეთერში. თათია, გისმენთ. დიახ, მარიამ, შეხვედრა ჯერ არ დაწყებულა, დაახლოებით ერთ საათში დაიწყება, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ოპოზიციური პარტიის იმ წარმომადგენლებმა, რომლებიც აპირებენ, რომ ამ პროცესში მონაწილეობა მიიღოს, წინასწარი პოზიციები და მოლოდინები გააჟღერეს სამუშაო ფორმატის შეხვედრასთან დაკავშირებით. ოპოზიციის ნაწილი აცხადებს, რომ მათ არ აქვთ მოლოდინი, რომ მართველი გუნდი გაითვალისწინებს მათ პოზიციებს. სასამართლო რეფორმა კი, რომელთან დაკავშირებითაც დღეს უნდა შედგეს მსჯელობა, ოპოზიციის ნაწილი აცხადებს, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი და ის საკითხი, რომელთან დაკავშირებითაც მათ აქვთ საკმაოდ ბევრი შენიშვნა, მათ შორის ოპოზიციის ნაწილისთვის, როგორც თავად ამბობენ, მნიშვნელოვანი არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დაკომპლექტების წესის ცვლილება, რასთან დაკავშირებითაც გეგმავენ, რომ როგორც მართველ გუნდს, ასევე არასამთავრობო სექტორს საკუთარი ხედვა წარუდგინონ. რაც შეეხება ხელისუფლების წარმომადგენლებს, თავად მართველ გუნდში აცხადებენ, რომ ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ზედმიწევნით შესრულდეს 9 პუნქტიანი რეკომენდაცია და შესაბამისად ოპოზიციის ნაწილის ბრალდებები და სკეპტიკური მოლოდინები არის უსაფუძლო. ერთადერთი პარტია, რომელიც ამ დრომდე საპარლამენტო მსჯელობების მიღმა რჩება, არის ლელო, რომელმაც რამდენიმე კვირის წინ უკვე სამუშაო შეხვედრებს ბოიკოტი გამოუცხადა. ალბ პროცესებში ლელო მონაწილეობას არ იღებს და არ მიიღებს. ჩვენ მზად გვაქვს გეგმა, რომლის განხორციელება ზუსტად ერთ წელიწადში ხელისუფლებაში მოსვლიდან უზრუნველყოფს 9 რეფორმის უნაკლოდ განხორციელებას. მთელი ჩვენი ძალისხმევა მიმართულია იქეთკენ, რომ შეიცვალოს რუსული ხელისუფლება. ამიტომ ჩვენ არ დავკარგავთ არც დროს და არც ენერგიას რუსულ ხელისუფლებასთან ერთად ევროპული რეფორმების განხილვაში. მეორე შეხვედრაზე არ იყო კონსტრუქციული პასუხები მათგან, მიუხედავად იმისა, რომ მაქსიმალურად დაახლოებული წინადადებები შევთავაზეთ. დღეს სასამართლოსთან დაკავშირებით არ ამგონია, რომ კონსტრუქციული გამოვიდეს, იმიტომ რომ პაპუაშვილის გამოსვლაში ნახაც ჩანდა, რომ საერთოდ ვერ ხედავს პრობლემას იმ სასამართლო სისტემაში, სადაც 4 მოქმედი მოსამართლე სანქცირებულია ამერიკის შეერთებული შტატების მიერ. დასრები და ვესრები, რა თქმა უნდა, ჩართული ვარ იმ სამუშაოში, მუშაობთ. არანაირი მოლოდინი არ მაქვს, რომ არც საჯულებასთან დაკავშირებით რამე შეცვლიან, უბრალოდ მოიცხოლე რომ ამის შეცვალონ. მაგრამ ახლა ჩვენ სათქმელს ვეტყვით, წინასწარ არ გვინდა რომ გავეცალოთ და ვთქვათ რომ არაფერი გამო იქ ვიქნებით, ამ პროცესის მონაწილეები ვართ ისედაც და სათქმელს ვეტყვით, რა შეიძლება, მაგრამ მოლოდინი რა თქმა უნდა არ მოქო მარცხაჯულების ხრივ რამის შეცვლას. ყველა წინა შეხვედრა იყო სრულიად უშინაარს და მოკლებული რაიმე მიზანს, რომ რაიმე შედეგი დაიდოს. ამიტომ არ ვაქვს მოლოდინი, რომ ეს შეხვედრა რაღაც გასხოვებული იქნება. და ბუნებრივია, ხა ჩვენი პოზიცია გვაქვს მათ შორის ყველა პუნქტზე სასამართლოზე და პოზიციას დავაფიქსირებთ, მაგრამ დიდი ალბათობით, როგორც წინა შეხვედრაზე, უბრალოდ აზრისკი არ იყო რაღაც დიდხანს იქ შეტანილი, იმიტომ რომ უბრალოდ საუბარისკენ მიდიოდა საქმიანი. რაღაცა თამოს გქონდა დღევანდელი შეხვედრაში კიდევ რა დახარდება. ჩვენი პოზიციაა, რომ პირველ თავზე უნდა მინიმუმ პოლიტიკურ საქმეებზე გავცელდეს დაფიცაჯულების სასამართლო, რომ პოლიტიზირებულობის ამბავი მოიხსნას და მერე უკვე უფრო ფართო რეფორმებში გადავიდეთ, რომელიც გულისხმობს პირველი სტაციის არჩევით მოსამართლეებს და ასე შემდეგ. მაგალითად, სასამართლო რეფორმის სხვადასხვა ტალღების კონკრეტულ დეტალებზე ვიწყებთ საუბარს, მაშინ ისინი ამბობენ, რომ ეს არის ფასადური. როგორც კი რაღაც პოლიტიკურ, საგარეო პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით ეროვნული ინტერესიდან გამომდინარე დისკუსიას ვიწყებთ, კამათს ვიწყებთ, მათ შორის თუნდაც პარტნიორებთან, ჩვენი მოქმედება იმ წუთას არის რუსული. ანუ ამას ალაგებენ, ან ფასადურია ჩვენი მოქმედება, ან რუსული, მათი ასეთი სპეკულაციური შეფასებით ოღონდ ქვეყანას აზიანებს ხოლმე, გაცილებით წინ ვიქნებოდით ყველა ასპექტში, მათ რომ ის მავნებლობა მოეშალათ, რაც აკეთეს ბოლო წლების განმავლობაში. გვაქვს მიზნები, რომ დეოკუპაციის გზაზე უნდა ვიაროთ, აქეთ გვაქვს ეკონომიკური წინსვლის ამოცანა, აქეთ გვაქვს სხვა ეროვნული ამოცანები, მათ შორის მშვიდობის ამოცანა, უალტერნატივო და მათ შორის ევროპულ გზაზე სიარული. ეს ყველაფერი ერთად არის თურმე ცალცალკე, შეიძლება უფრო ადვილად მიღწევად მიზნები იყოს. ამ ყველაფერს ერთად ვაკეთებთ, ეს არის ურთულესი გზა, ეკლიანი გზა, მაგრამ გავივლით ამ გზას და გავალთ ბოლოში აუცილებლად, არც ერთს არ დავწმოთ. შეხვედრების მესამე რაუნდი 4 საათზე უნდა დაიწყოს, მასში მონაწილეობას ხელისუფლების წარმომადგენლები, მესამე სექტორი და საპარლამენტო ოპოზიციის დიდი ნაწილი იღებს. გმადლობთ თათია. თათია მაყაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.